მოგესალმებით, დღეს 5 შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ოსტეოართროზზე, როგორია, რა არის ეს დაავადება, როგორ უნდა ვუმკურნალოთ მას და რა უნდა გავითვალისწინოთ. დღევანდელ ჩვენს გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო რჩევებს სამედიცინო კორპორაცია ევექსის ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის ექიმი რევმატოლოგი ქეთევან გვარამაძე მოგცემს. მოგესალმებით, ბატონო ქალბატონო კეთევან მკაცრავად, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ მადლობა მოწვევისთვის. მადლობა პირველ რიგში რომ გითხრათ, რა არის ოსტეოართროზი და შემდეგ უკვე ამის ერთგულ გავაგრძელოთ საუბარი. კი ბატონო. ოსტეოართროზი ხასიათდება სასახსრე ხრტილის დესტრუქციული ცვლილებებით. შემდგომში ეს იწვევს სახსრების დეფორმაციას. აი მოკლედ რომ თქვა, ეს არის ოსტეოართროზი. ანუ ცვლილებები ძირითადად ხდება ხრტილში, ხრტილოვან სისტემაში. ესე იგი, სახსრები არის, ჩვენი სახსრები არის ამ დაავადების სამიზნე, ასე ვთქვათ. რა არის მისი სიმპტომები, რა სიმპტომებით ხასიათდება ძირითადად, აი ამაზე რომ გვეთხათ? ძირითადად ოსტეოართროზი ხასიათდება ტკივილით სახსრებში. სახსრებში მოძრაობის შეზღუდვა ახასიათებს, სიარულის მანერის დარღვევა, დაავადების გამოვლინების პირველი ნიშანია ტკივილი სახსარში ძილის შემდეგ, აგრეთვე მოძრაობის შეზღუდვა, კაცუნი მოძრაობისას და შესიება. აი მაგალითად პირველი ასე ვთქვათ სიმპტომი ყველაზე მანიშნებელი რა არის, რომ რა დროსაც აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს დროულად იმისათვის, რომ ჩვენ უკვე აღარ გაგვრთულდეს ეს დაავადება? იცით რა არის, ყველა სიმპტომი მნიშვნელოვანია და ესე რომ გითხრათ, რომ პირველი ეს, ну, პირველი თავდაპირველად ტკივილი იწყება და მოძრაობის შეზღუდვა. პაციენტი გრძნობს სახსრებში სიმძიმეს და რაღაცა ცვლილებებს ამჩნევს, პირველად ეგ არის. კი ბატონო. ზოგჯერ ხდება ხოლმე, რომ დაღლილობის დროსაც არის ხოლმე სახსრებში ტკივილი ეს. დაღლილობის დროს ეს სხვა ტკივილია, პაციენტმა იცის, რომ დაისვენებს ეს ტკივილი, აღარ აქვს ხოლმე და როდესაც ტკივილი იღებს უკვე ღებულობს მუდმივ ხასიათს, უკვე ყურადღება უნდა მიექცეს და მომწონდეს ექიმთან რჩევებისთვის. კი ბატონო. საინტერესო რა არის დაავადების გამომწვევი მიზეზები, რა შეიძლება გამოიწვიოს ეს დაავადება? ოსტეოართროზი არის ძალიან დიდი ხნის წინ აღმოჩენილი. 1898 წელს ჰებერდენმა აღმოაჩინა ეს დაავადება. ძალიან დიდი ხნისაა. მიზეზი, როგორც ასეთი, ერთადერთი მიზეზი არ არსებობს, ვერ გეტყვით, უბრალოდ არ არსებობს. ყველაზე ეს ოსტეოართროზი დამახასიათებელი უფრო ასაკოვან ჯგუფს ეკუთვნის, 40-ის შემდეგ შეიძლება დაიწყოს პროცესი. ანუ რისკ ჯგუფშიც ალბათ ეს ამაზიკის ადამიანები არიან, ხო? კიდე ვინ შეიძლება ასაკობრივი სხვაობის ასაკთან ერთად კიდე რა შეიძლება ვინ იყოს? ოსტეოართროზ რაც ეხება, ეს მხოლოდ ასაკობრივი. ახალგაზრდები ოსტეოართროზით არ ავადდებიან. კი ბატონო. თუ არსებობს საშიშროება ოსტეოართროზის დროს, რომ ორგანიზმში სხვა დაავადებების გამომწვევიც გახდეს, ან რომელიმე სამიზნე, ასე ვთქვათ, ორგანო თუ არის ისეთი, რაც ოსტეოართროზის დროს ავადდება და ჩვენ განსაკუთრებით ფრთხილად უნდა ვიყოთ ამ დროს? რევმატიულ დაავადებებს ზოგადად ახასიათებს შინაგან ორგანოებში ცვლილებები და ზიანება, შეიძლება ასე ითქვას. სხვადასხვა სისტემური დაავადებები არსებობს რევმატოლოგიაში და შედეგად ზიანდება თირკმელი, ღვიძლი, გული. ეს ეხება სწორედ გამიგოს მსმენელმა სისტემურ დაავადებებს. ხოლო ოსტეოართროზ
ეს არ ახასიათებს ოსტეოართროზის დროს შინაგანი ორგანოები არ ზიანდება. ხოლო და მხოლოდ სახსრების ირგვლივ ტრიალებს ეს დაავადებას შეგვიძლია ვთქვათ. კი ბატონო, გასაგებია ის რომ ეს 40 წელს გადაცილებულ ადამიანებისთვის ადამიანები არიან რისკ ქვეშ ამ დაავადების. რა უნდა გაითვალისწინონ მათ რა რჩევებს მისცემდით იმისათვის რომ თავი ავარიდოთ დაავადებას და უფრო ასე ვთქვათ თუ მაინც აღმოაჩნდებათ უფრო ასე ვთქვათ ადვილად გადაიტანონ. ეცით რა არის? ყველა ადამიანი უნდა იყოს ყურადღებით თავის ორგანიზმის მიმართ. თავდაპირველად არ არის ინტენსიური ძლიერი ტკივილები და ამიტომ არ მიმართავენ ექიმს ხოლმე. როდესაც ძალიან ძალიან ტკივად და ვეღარ გადაადგილდებიან, იმ დროს მოდიან უკვე დაგვიანებულია მკურნალობა. Ну, უბრალოდ ძალიან დაგვიანებულია, მაგრამ ადრეული მკურნალობის დაწყება, თუნდაც პროფილაქტიკური მკურნალობის დაწყება მიხედვა, რა თქმა უნდა, ჯობია, კარგია და პაციენტი აიცილებს თავს აი ეს რაღაცა ქრონიკული პროცესების ჩამოყალიბებას. კი ბატონო, ასე რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ თავის დამსხვევი არის ის რომ დროულად პროფილაქტიკური მკურნალობა აუცილებელია. კი ბატონო, ზოგადად ჩვენთან როგორც ქვეყანაში არ ვიცი თქვენ რამდენად გაქვთ ინფორმაცია, მაგრამ სამცხე-ჯავახეთში და იქიდან გამომდინარე თქვენ პაციენტებიდან გამომდინარე, რამდენად არის ეს დაავადება გავრცელებული და ასე ვთქვათ რამდენად ეს ძალიან გავრცელებული დაავადება მთელ მსოფლიოში. იმიტომ რომ ასაკთან ერთად შეიმჩნევა ცვლილებები ხრტილოვან სისტემაში და ამიტომ ძალიან გავრცელებულია როგორც საზღვარგარეთ, ესე ჩვენთანაც. კი ბატონო. და როგორია მისი დიაგნოსტიკა, როგორ ხდებით რომ აი ეს აუცილებლად იქნება ოსტეოართროზი? Ну, ოსტეოართროზს აქვს თავისებური ჩივილები, პაციენტი მოდის ჩივილები და გამოკითხვის შედეგად ვადგენთ, რომ ეს არის არა ბანალური ართრიტი, არამედ ოსტეოართროზი. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სადიაგნოსტიკო არის რენტგენოგამოკვლევა. აგრეთვე არსებობს სახსრების ულტრაბგერითი გამოკვლევა. ჯერჯერობით ჩვენთან ეს არ არის, მაგრამ ეგეც არსებობს. მაგრამ სასებით საკმარისია რენტგენის გაკეთებაც კი. თუ აუცილებელია განსაკუთრებით რაიმე ლაბორატორიული კვლევები ანალიზები ჩატარება და ასე შემდეგ. ლაბორატორიული კვლევებსაც კი, მაგრამ ასეთ დროს ახლა ისეთი ბიოქიმიური ანალიზები არ არის საჭირო. აქვე მინდა გითხრათ ის, რომ სხვა რევმატიული დაავადებები, რომლებიც არის სისტემური დაავადებები, რომელიც ახით ეს არის რევმატოიდული ართრიტი, წითელი მგლურა, სისტემური წითელი მგლურა, ფსორიაზული ართრიტი, ნიკრისის პოდაგრას რო ეძახიან აი თუ ხსმენიათ, სკლეროდერმია. აქ უკვე გვჭირდება ძალიან თანამედროვე მრავალფეროვანი ანალიზები. დღესდღეობით არ იყო იმის ფუფუნება, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ჩვენთან აქ პაციენტი მიდიოდა თბილისში, ეს ძალიან რთული იყო მათთვის, სიძნელებთან იყო დაკავშირებული, თან ავადარი, თან ეგრიგები, თან ანალიზი მაშინათვე არ არის და ლოდინი უწედათ. აი დღეს შესაძლებელია პაციენტმა აქ ჩვენს კლინიკაში ჩააბაროს ესა თუ ის ანალიზი, სისხლი გზავნება თბილისში და თვითონ საავადმყოფოს ჟურნალს გადაგზავნეს. არსად არ მიდის ანალიზი, დაელოდება სახში და ანალიზის პასუხი მოვა აქ. კი ბატონო, ძალიან კარგი. რაც შეეხება მკურნალობას, რა მეთოდები არსებობს ჩვენთან ახალციხეში მკურნალობის ექიმ რევმატოლოგთან თქვენთან ამ შემთხვევაში, ქალბატონო ქეთევან, და რა პერიოდი გრძელდება აი ოსტეოართროზის მკურნალობა?
Ну, ის რა, რა თქმა უნდა, მედიკამენტოზური მკურნალობა ინიშნება, თუ ეს არის მწვავე პროცესის სხვა პრეპარატებია, თუ ეს არის პროფილაქტიკისთვის კიდე სხვა პრეპარატებია, ოღონდ ხანგრძლივი მკურნალობა არის საჭირო ამისთვის. Და პაციენტი უნდა იყოს ყურადღების თავის მიმართ. ძალიან ხშირად ხდება ისე, რომ ტკივილი რომ გაუვლით, გონიათ რომ მორჩა დამთავრდა მკურნალობა, არ იტარებენ ბოლომდე მკურნალობის კურსს და ცოტა ხნის შემდეგ ისევ მეორდება ეს მწვავე პროცესი. ამიტომ მკურნალობა არის ხანგრძლივი, პროფილაქტიკური, თვეები უნდა მიიღოს ესა თუ ის პრეპარატი პაციენტმა, რომ იყოს კარგად. და ექიმის კონტროლის ქვეშ იყოს, ალბათ, რა თქმა უნდა, თავისთავად. ძალიან კარგი. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, ქალბატონო ქეთევან, განკურნების შემდეგ უკვე როგორ უნდა მოიქცნენ პაციენტები დაავადებისგან განკურნების შემდეგ? Так имеется, что марган меордес даავადება, ან შევინარჩუნოთ ის მდგომარეობა, როგორ მდგომარეობაში უკვე განკურნების შემდეგ იქნება. რადგან ოსტეოართროზზე ვლაპარაკობთ ჩვენ და ოსტეოართროზი ახასიათებს ცოტა ხანდაზმულ პაციენტებში, ხანდაზმულ ხალხში, პიროვნებებში, როგორ ვთქვა. ამიტომ განკურნება, ეს ძალიან მაღალი სიტყვაა. ესე ვერ ვიტყვი განკურნება, მაგრამ პროცესის შეჩერება შესაძლებელია. ამაზე უკვე ველაპარაკეთ, პროცესის შეჩერება შესაძლებელია. და პროცესი რომ შეჩერდება და პაციენტს გადაადგილება აღარ გაუჭირდება და ტკივილი არ ექნება, აი ეს არის რისი მიღწევას ჩვენ ვცდილობთ. ეს არის სასურველი მიღწევა, ასე ვთქვათ, პაციენტისთვისაც, რომელსაც ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესდება, დადის თავისუფლად ტკივილის გარეშე. კი ბატონო, ძალიან კარგი. მე წარმატებებს გისურვებ და მადლობას გეტყვით გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენი გადაცემა დასრულებულია და გეტყვით, რომ ჩვენ ოსტეოართროზზე საუბრობდით, იგივე სახსრების დაავადებაზე. მომავალ ხუთ შაბათამდე დაგემშვიდობებით. მომავალ ხუთ შაბათს უკვე ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად შემოგიერთდებით. ნახვამდის.